ჩვენი დღევანდელი ეთერის სტუმარი გახლავთ ბატონი გიორგი ღურჯუმელიძე, ქართული ოცნების საოლქო ორგანიზაციის ბიუროს წევრი ოზურგეთში. მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი ხართ. მოგესალმებით, მიესალმებით ელენა ყურებელს. უკვე თანდათან ახლოვდება ძალიან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დღე, შესაბამისად ხურდება, ასე რომ ვთქვათ, წინასაარჩევნო კამპანია. რა ხდება თქვენ შემთხვევაში, დაიწყეთ თუ არა უკვე მოსახლეობასთან შეხვედრები? რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო კამპანია უკვე აქტიურ რეჟიმში გადავიდა, ისიც რომ გამოცხადდა სამ აგვისტოს პრეზიდენტმა უკვე დანიშნა არჩევნები 2 ოქტომბრისთვის, ჩვენც უკვე ადგილობრივი საარჩევნო შტაბის შეუდექით მუშაობას. მოსახლეობასთან შეხვედრები ჯერ არ დაგვიწყია, თუმცა უახლოეს მომავალში გეგმოთ, რა თქმა უნდა, მოსახლეობასთან კიდრა კომუნიკაციას. და უშუალოდ შეხვედრები დაიწყება ახლო მომავალში ალბათ. დიახ, დიახ. რაც შეეხება ძირითად სათქმელს მოსახლეობისადმი, ამჯერად როგორი არის ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა, რამდენიმე მესეჯი და აი რამდენიმე სამუშაო მიმართულება რომ გვითხრათ, აი რატომ ფიქრობთ, რომ ისევ და ისევ ქართული ოცნებას უნდა მისცეს ოზურგეთელმა მომხმარებელმა ხმა? პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ქართული ოცნება ყოველთვის კონცენტრირებული იყო მოსახლეობის საჭიროებებზე, მოსახლეობის პრობლემების მოგვარებაზე. შესაბამისად ჩვენ არაერთი სამუშაო გავწიეთ ამ მიმართულებით გასულ პერიოდში და ჩვენ მაგ უნდა ძალიან აქტიურად იმუშავა. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სწორედ ის არჩევნებია და იმ ორგანოს არჩევნებია, რომლებსაც უნდა მოუგვაროს ადგილებზე პრობლემები მოსახლეობასთან და მათ წინაშე არსებული გამოწვევები. ყავს ძალიან ძლიერი კანდიდატი, გამოცდილი კანდიდატი, როგორც თქვენ ცნობილია, ბატონი ავთანდილ თალაკვაძე ერთ-ერთი წარმატებული და საუკეთესო საჯარო მოხელე. შესაბამისად ჩვენი კონცენტრაცია გამეორდები და ვიტყურებ იქნა მოსახლეობის საჭიროები და პრობლემები და ასევე ჩვენ გეგმავთ გამარჯვების, ასე პირველივე ტურში გამარჯვების შემდეგ მეორე დღიდანვე შეუდგეთ იმ პრობლემების მოგვარებას, რაც დღეს არის მოსახლეობის წინაშე არსებული და შეუმსუბუქოთ ის მდგომარეობა, რაც დღეს არის მიმდინარე ეტაპისათვის. ქართული ოცნება არის ძლიერი გუნდი, ჩვენ გვეყოლება განახლებული შემადგენლობა თქო საკრებულოს შემადგენლობაშიც და დარწმუნებული ვარ, რომ მოსახლეობის ნდობას მოიპოვებთ, ასე თქო მაქსიმალურ ნდობას მოიპოვებთ და გვექნება საკმაოდ დაჭირთული მომდევნო 4 სამუშაო წელიწად. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა მექნება, ამჯერად თქვენ ახსენეთ პირველ ტურში გამარჯვება, ანუ ფიქრობთ, რომ გამარჯვებთ პირველ ტურში, ანუ როგორი არის მოლოდინები იმ ფონზე, რომ აი მაგალითად გახარიას პარტიამ დაასახელა უკვე თავისი კანდიდატი გია ცეცხლაძე, ასევე მოქმედმა მერმაც შეიტანა განაცხადი და კონსტანტინე შარაშაინძეც გეგმავს კი არა და უკვე გადაწყვიტა საარჩევნო პროცესში ჩართვა და იყრის კენჭს მერობაზე. აი მთელს ამ მოცემულობას რომ გადახედავთ, როგორ ფიქრობთ, როგორი არის თქვენი კანდიდატის შანსები და ფიქრობთ, რომ პირველ ტურში გამარჯვებთ? აი როგორია პროგნოზი თქვენი? მე თქვი და კიდევ ერთხელ გამარჯვებული ხო გაერთიანებულ ოპოზიციასაც, ბოდიში გაერთიანებულ ოპოზიციას ჯერ არ დაუსახლებია კანდიდატი და წინ გვაქვს მოკლედ იმ ადამიანის ვინაობის გაგება, ვისაც ისინი დაასახელებენ. დიახ. მე როგორც თქვი, ჩვენ ყავს ძალიან ძლიერი კანდიდატი, გამოცდილი პროფესიონალი, ბატონი ავთანდილ თალაკვაძე, არის ძალიან ძლიერი გუნდი ქართული ოცნება და ჩვენ ძალიან შემადგენლობით დარწმუნებული ვარ, მე არ ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ პირველ ტურში გავიმარჯვებ დამაჯერებლად და შესაბამისად უკვე დროს აღარ დავკარგავ და შეუდგებით უკვე პრაქტიკულ სამუშაოს. კანდიდატების სიმრავლეს არადროს არ უჩვია და ოზურგეთის საწინასაარჩევნო კამპანიის ადგილობრივი თვითმმართველობის დროსაც და სხვა არჩევნების დროსაც, თუმცა ჩვენ წარმატებებს მივაღწიეთ არჩევნებზე საკმაოდ დამაჯერებლად. ახლა დარწმუნებული ვარ, ჩვენ მივაღწევთ წარმატებას. ბატონი ავთანდილი გახდება ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი პირველ სავეტურში და საკრებულოშიც, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება მოიპოვებს მყარ უმრავლესობას, რომ ყველა რეფორმა, ყველა დაგეგმილი პროექტი და განსახორციელებელი ღონისძიება ერთობლივად გუნდურად მოსახლეობასთან ერთად განვახორციელოთ და ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტის პროგრესს შეუწყოთ ხელი მაქსიმალურად. გასაგებია, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა დღეს დღევანდელ ეთერში ჩართვისთვის. ნაყრობა შევახსენებთ, ჩვენი ეთერის სტუმარი გახლავთ ბატონი გიორგი ღურჯუმელიძე, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საოლქო ორგანიზაციის ბიუროს წევრი ოზურგეთში. მე მომავალ პარასკევამდე გემჩნდებით ნახვას.